როგორც თქვენ ისევე მეც ძალიან მომინატრა ჯიპით ლაშქრობა. ამიტომ გადავწყვიტეთ მეგობრებმა და წავედით 2 ჯიპით. თან ექნება მთელი აღჭურვილობა. სამივე მოვამზადებთ უგემრიელეს ხინკალს. დავტკბებით ამ საოცარი ბუნებით და მოვყვებით ძალიან ძლიერ წვიმაში. ასეც უკვე ნაღდა და არ ველოდი. და ასევე, ამ ვიდეოში გაიგებთ, თუ რომელი ერთ-ერთი უდიდესი ოცნების ახდენას ვაპირებ უახლოეს მომავალში. რაზეც ვიდეოში დეტალურად ვისაუბრებ. აბა მანამდე მეგობრებო, ჩაუჯექით და სცადეთ, თუ გამოიცნოთ კომენტარებში, რაზე იქნება ამ ვიდეოში საუბარი და რას ვაპირებ. გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR Wilds. მოგესალმებით. გურო და ნოდარიც აქ არიან. ნოდარის მანქანა და ჩემი მანქანა აქ არის. დღეს უნდა გადავიღოთ ჯიპით ლაშქრობა, დავრჩებით. კაროების გვაქვს წამოღებული, მაგიდების, კამები, საერთოდ ყველაფერი და მაგარ გემრიელ ხინკალსაც გავაკეთებთ. ჩაუჯექით მეგობრებო და არ გამოტოვოთ არც ერთი წამი. მეგობრებო, ეს გამოვიწერეთ ემუდან რა, არ მახსოვს, გონი 20-იანია. რამდენიანი ჩანს, რას ფიქრობთ? რაღაც ეგრე იყო, არ მახსოვს. მანქანისთვის არის კარგი, აი მას გავშვი. ნოდარი იზრუნებს შეშაზე, მე პირადად ფარშზე, გურო კიდე ცომზე. შეიძლება იდეალურად წვრილად ვერ დავჭრა და მეგობრებო, ძალიან არ დამიწუნათ ზოგადად წვრილად ვერ ჭრი ხოლმე მწვანეს და რაც არის მთავარია გემრიელი გამოვიდა გულითობთ. გურო დაჭრის ხალხს. ცნოს ველოდებით დაისვენოს. გურო თაყვანისმცემლები არ გამოგიჩნდნენ ახლა შენზეა კადრი და აშკარად ამისთვის არ არის. შენი მით უმეტეს არ არის, მაგას უნდა ძალიან სულით არ ამეწყვეტ. ეს ხო იდეა და წკა. თუ რას მირჩეობა რეები გავუშვა. მოსაყრად პილი გვექნება მოსაყრად. თუ შიგნით ჩავა. შიგნითაც შეყარე. კონდარი გაქვს? კი. კონდარიც დააყარე. კლად გამომი. წითელი წიწაკაც ხო არ გინდა? მიდი ცხარე. ეს კონდარი. ვიდეო როა გორდონ რამზი რო ეჯიბრება ახვის დაჭრაში. FPX. შენ მართლაც კლად დაჭერი ხა. ო. სკალ
არ მომივიდა. სკლაჭრის სქელი პირია. ხო, ახლა წვრილი დანები აქ არ გვაქვს და. გურო წყალი მოიტანე რა. აი იმ ბოთლით რო გითხარ დასალევად მახსოვს. მიდი აძლევ. აუ რა ხინკალი გამოვა. აუ გასული გამოვიდა. ძალიან. შეყოფა. სომის ოსტატი გურო. ნოდარი ახლოს. უბრალოდ სამივეს რაღაც გამოგვივიდა რა, სამეულის ხინკალი გამოდის. ჩვენ ოჯახში შევავართ. ის ოჯახში შევავართ. აბა. ვინ თქვენ ოჯახში შემოვა? ჩემთან შემოვიდა უკვე და თქვენთანაც და ეგ არის. აბა, ჩვენ როგორ უნდა შევიდე? თუ შესვლას აპირებ რა ვიცი. შასიძებას. აბა რა ხდება? ქვების ჭამას არ მოეჩვია. 10 იწყება შეხვევა. ნოდარი არის სპეციალისტი. აბუსახოს. გოგოეს თაგვისახოს. ხავს სილავას. არა. აი, კარგი კაცი, შეყვარებული. ნორტო ჩემ შეყვარებული. ეს რეპეტიცია გავატარეთ და მაგით. ეძახდა კი. ახლა. ეს მართლა პროფესიონალი ყოფილა რა, კარგად გააკეთა. ნუ ეს მოაჭრით თავს. აი კოლიჩო. ისე ჩავს რა ჩავ. ახლა მასწავლის ნოდარია, ვნახოთ. პროფესიონალი. ასე? ეყოფა? ადგილი უნდა იყოს. როგორ აბა? ეს აიღებ და ეს ხო იყო და ეს უნდა ჩაკეცო ამ თითში. ხო. აი ნახევრამდე რა. და მე ამ თითით დაიჭერ და მიყვება. ნახე. ნახევრამდე. ამ თითის ნახევრამდე. ესე? თან ნავწია, ხო? და უნდა დააჭერა რომ მიეკოს. ახლა გასაგრჩება შიგნით შეწევ. ეს? ეს. არ მოაწყი. ნუ ესეთი გამოვიდა რა, მგონი გამომდის. აბა გავაგზავნო. აიქნა გოლოჩნა მოუჭია რა. მე მემახსოვრება რომ ჩემი
ხინკლის მასწავლებელი ნოდარი იყო. იქ არ გააკეთე შენდა მინერა. მაშინ მე არ მომიხვევია. ნინი მასწავლიდა და ისე გაგვეპარა დრო. რომ სუის დამავიწყდა მე რომ მომეხვია და მიყვა ნინი. ხო, გადაღებას დიდი დრო. დიდი შრომა. გურო, გონი კაიები გამომდის. მასწავლებელი რას მეთქოით? გაიხსნება. მედი მიხედე შენში. ერთსაც გავაკეთებ და მეგობრებო, პატარა პრობლემა შეგვექნა. რა? აი გამოვიდა. აი სამფეხა რაც მქონდა ტემუდან გამოწერილი. ცეცხლზე გალღვა წარმოიდგინეთ. წაგვეგვცა ქვაბი. ავიღეთ მე ხელახლა ჩავასხით და ახლა ისე ვიჭერთ ქვაბს რა ჯაჭვით. აი რა გააკეთა გურო. ეს დადნა რა ნახეთ ისის დახუნული არის სულ ცეცხლში ჩადნა ისაც ქვია და მინერად რო გავაჩეროთ მზე რო დავდო წყალის გადმოდის და თან ხინკალის გაფუჭდება. ეს 5 ცალი იყოს და ჩავაგდეთ. გურო ამასთან ძალიან ახლოს არ იყოს, თორე ეს დაგვეწვევა. არა ემთხად უმარება. ჩომი უმარებს. ხომია თუთა ხორცი არა. აურა, კაია. მარილი დაგვავიწყდა ერთადერთი და ხო, პილპილსაც მე მოვაკეთე. სვანური მარილი, რაც მანამდე მქონდა აქ. ეგ გაუკეთეთ და ცომს აკრიაოდნო, თორე დანარჩენი იდეალურია. წონიც მაგრადა აქ. რეცეპტი თუ ვინმეს დასჭირდა, დაწერეთ კომენტარებში. უბრალოდ ამათ ეშინიათ 27-ია ჩემი რეკორდი და შეიძლება აღარ დარჩეს ამათთვის. მაგითო ნელა ვახურთ. რამდენი გამოგვივიდა არ დაგვიტყვია, ხო? 20 რო დავახვია 19. 20-ზე მეტი მგონია მე. 1:30-მდე გამოვიდა. ახლა გავშლით კაროებს, რომ მზად გქონდეს რა. ოსაღამოვდა თითქმის და მე შეიძლება იწვიმოს და კაროები გავშალეთ, ოღონდ
ნოდარი გადმოიტანს ჩემს გვერდით, ძალიან შორს არის წასული. აგერ მედაგურო და აგერ ულამაზესიცა. ნახეთ, ნახატივით არის. ერთი ჩაბერით გავბერე. დაამეშვა დახურო ისას. იბერება ბიბი. კაი, ეს მოდი. ეს ჩემი არაა. არა, მოდი ამას ვასწავლო და დაფუშე და ხელახლა ვქნათ. აქ მისვი რა ფაქტი. კბილები აი იქ მოუჭირე, აი. და გავი ჩაბერე. ხო, აბა. ვერ მოგვიგებ, ეხა ჩაფუშე. დღეს მეგობრებო ისე მაქვს ამოღებული კალიბრის პანცერამს G2 Pro ჩემი იარაღი. ერთ რაღაცაზე მინდოდა მესაუბრა მოკლედ. ერთ-ერთ ვიდეოში არ ვასახელებ უბრალოდ. საკმაოდ კარგი რჩევები დაწერეს, იმიტომ რომ მნახველებმა შეატყეს, რომ ჩემი ერთ-ერთი მეგობარი იყენებდა იარაღს არასწორად, როგორც არის რულის დასუნვა და კამერისკენ მიშვერა. მართალია მაგ დროს მცველზე ეყენა იარაღი და უკვე გასროლილი იყო, მაგრამ მაინც სიფრთხილეს თავი არ სტკივა. მეც ძალიან მცირედ მინდა თქვა, რადგან იარაღს ვიდეოში ვაჩენ, მაინც რომელი პროფესიონალი მე ვარ ახლა, ხო? მაგრამ მაინც ძირითადი უსაფრთხოების წესები რო თქვა, რომ ნახველები ვინ შემოდიან ახლები, ვისაც იარაღთან შეხება საერთოდ არ არის, ხო შეიძლება ვიღაცამ ჩემგან რაღაც მიიღოს და რაღაც არასწორად ისწავლოს. ამიტომ თავიდანვე რო თქვა, თუ სროლას არ ვაპირებთ, სასხლეზე თითი არ უნდა იდოს, ესე, უნდა იყოს ესე. სანამ სროლას არ გადავწყვეტთ, ჭირისა მცველზე უნდა იყენოს, აუცილებლად მცველი არ უნდა მოუხსნა, თუ სროლა გადაწყვეტილი არ გვაქვს. რა თქმა უნდა, არავისკენ მიუშვიროთ რულად, თუნდაც ცარიელი იყოს, სახლშიც როცა მიმაქვს ხოლმე ან ვემზადებიან რაღაც, სულ დახრილი მაქვს, დაბლა უნდა ქონდეს ყოველთვის რულა მიმართული. კიდევ რა უნდა მეთქვა ისეთი. და თუ არ ვიცით სადმე ვინმე თუ არის და რას ვესვრით, არ ვისროლოთ. მე მაგალითად რამდენჯერაც ტყეში დამაქი იარაღი და ვერთობი ხოლმე და ვარჩევ სროლაში, იმდენჯერ ან სამიზნეს ვიდებ, ან 100%-იანი რაღაცას ვუმიზდე, მაგალითად ხმელ ხეს. რო ვიცი რომ იმის იქით არ წავა და იმის იქით არც არავინ არ არის. ახლა იქით მინდორში გადავალ და იქით გავერთობი და იქით ვივარჯიშებ. ორი დამცავები არ მაქვს მეგობრებო წამოღებული, რამდენიმე გამოწევნა მირჩია. რომ ჯობია არ კონდესო. უფრო მიეჩვევიო რა. და აი უფრო მივეჩვიო. სხვათა შორის მივეჩვიო კიდეც ბოლოს რო გავისროლე. აღარ მქონდა რეაქცია, წუილი და რაღაც არ მქონდა, თორე ეს იარაღი პირველად რო ვისროლე. მეორე დილამდე წუილის გარდა არაფერი გამიგია. მეგობრებო, რაც მქონდა გავისროლე, გავერთე, ახლა გავერთობით ფრიზბით. ნოდარის აქ ფრიზბი წამოღებული. ამას დავაბინავებ. აჰა. მეგობრებო, ნადირობის მოყვარულებს მინდა გირჩიოთ ერთი არხი, მონადირის დღიური. ზოგადად კარგია ქართული YouTube-ს უფრო მრავალფეროვანი არხები რო ემატება ბუნების თემაში. მონადირის დღიურზე ნახავთ ნადირობებს საკმაოდ მაგარ ხარისხში. 5000 გამომწერზე ამ არხზე იქნება სანადირო იარაღის გათამაშება. 10000 გამომწერზე სანადირო იარაღს გაათამაშებს და ყოველ 1000 გამომწერზე კიდე გათამაშდება პატარა სანადირო ინვენტარი და ვაზნები. ამ არხის ლინკი იქნება აღწერაში და შეგიძლიათ ჩაწეროთ კიდეც მონადირის დღიური, ჩვეულებრივად იპოვით. კომენტარებში საუპინავ არხის სახელს მეგობრებო. გურო შეგიძლია კოცვანი მოხოდო ისე რომ კარდალა დაიდოს. მოეფერე. გორძე მიუძე და ვინ არისო საყვარელი?
მეგობრებო, ეს არის ჩემი ახალი ვიქტორინოქსი. ეს კიდე ჩემი ახალი ვიქტორინოქსი. მე მანქანაში. ეს შვეიცარიიდან გამომიგზავნეს და ეს არის ფილდმასტერი. ანუ მინდვრის ოსტატი რა. ხო, ჩემი ჰანსმენი რაც ჰქონდა ნოდარის ვაჩუქე. ეს და ჰანსმენი ერთი და იგივეა ფაქტობრივად, უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ ამას აქვს სახრახნისი. აი ეს. ჰანსმენს აქვს ის, აი შამპანური. ხო, რა ქვია? შპონკა. მაგას ქართულად არ აქვს სახელი ნეტა? ბოთლის სახსნელი. ხო, რა ბოთლის სახსნელი. ვენის სახსნელი და. და ხელსაც ხრიტავ მაგით რო რამე. ესეთი მეორე ჩანთაში მაქვს. ეს ჯერ კიდევ პრიალა არის. სისინებს. უხმარია ჯერ კიდევ. ნახე უხმარია კაია. ნახე როგორ პარსავს. შენ სხვა ეგეთი. კომ. შენც. ისეთი პირები აქვს, რავი, არ უცდები. ისედაც ა ვიქტორინოქს მართლა ის როგორ პირი აქვს, ხა ნოდარი შერაც გაჩუქე რა, ჰანსმენი. ეგ მაქვს შარშანდელი დამოყოლებული რა. ეგ და ის პატარა ნაჯახი უფრო გაგვიწდა, ხო გახსოვს? ეგენი ერთად მაქვს და ის რა ქვია. აი ეს წითელიდანაც ამას ვაჩუქე. და აი არ ვწდება რასაც გავიქტორინოქს. შესაც გასვი საჭმესაც დაჭრე. წვიმას წამოვიდა ცოტა ხანი სანამ საუბრობ და რაღაცა ტენტის ქვეშ ვარ თაგერ მანქანებში და მანქანების ქვეშ და მე შევარ კარვებში. ეს მოხდა. მაგრა დაუშვა. ისა დაიმალა, მოდამ. მე ხინკლენო და არასად არის. წამოვიდა მეგობრებო, მაგრა დაუშვა წვიმა. ჩვენ დავიშალეთ უკვე შემოვედით კარვებში. აი გემრიელი წვიმა მოდის რა. აი სონია იქ არის, აი. ასეც უკვე ნაღდა და არ ველოდი. უხალ ფიქრობდი რა წამოსვლამდე რომ მე თქვი ხვალ მაგარი წვიმა და ქარი თუ იქნება ერთ კაი სასიამოვნო კვიძილი მექნება თქო რა მაგრად მიყვარს ძალიან წვიმაში დაძინება აი წვიმის ხმა რო არის ქარიც რო არის ძალიან სიამოვნო ხვალ მაგრად მომენატრა და ისიც კარგი დღე იყო ლამაზი დღე იყო მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისათვის გემრიელი ხინკალის წამეთ მაგრამ ჯერ არ ვაპირებ დაძინებას ნახეთ მეგობრებო რა მაგარია მინდია არაფერი არ ჩანს საერთოდ გარშემო მანქანები და ვსო მაგარი ნისლია წვიმს ისე ძალიან სასიამოვნო ღამეა რა ბიჭებო აქ ახლა წარმოიდგინეთ კაროების გარეშე რო ვიყოთ მაგარი მარტო ერთი დიდი ტენტი რო გქონდეს ისე მეგობრებო დაწერეთ კომენტარებში თუ გინდათ ეგეთი რამის ნახვაც ჩემი აზრით გაასწორებს რა ერთხელ აი კარვის გარეშე მარტო ტენტი ინგლისურად tarp რაც არის აი ბრეზენტივით როა რა ხო ხდებოდოთ კარგი წყალგამომტარი რო დავითრიოთ დიდი გავშალოთ და სამივე რო მაგაში ვიყოთ გაასწორებს ესეთ ამიჩი გოხილია მეგობრებო 12 ხდება უკვე და წვიმა აღარ არის მაგრამ ქუხს მაგრათა ნახეთ რომ არის დავიძინებ ახლა მეგობრებო ალბათ კვირიძელი შევხვდებით დილას მეგობრებო აქედან ხედი მაგრად მიყვარს აგერ არის ყინორწვერი ყაზბეგი აქეთ გამოვუყევით აღმოსავლეთ საქართველოს სხვადასხვა მთები რა კავკასიონიდან
აქეთ უკვე რაჭის მთები ჩანს რა, იქ კატიწვერა, ზემო რაჭის მთები, აი იქით ღრუბლებში ცოტა ქვემო რაჭის მთებია, ჩემი სოფლის თავზე. აი აქედან ხედი არის საოცრება რა, ყველაფერს რო ხედა. კიდე იქით ღრუბელი ეფარება, თორე აი მთელ გაყოლებაზე სულ კავკასიონის მთებს ხედა. აი ამას რაც შეეხება, უნდა გითხრათ, ვეღარ ვითმენ. თუ რაღაც სასწაული არ მოხდა, რომ ამინდის სასწაულად შეიცვალა, ჩემმა გამყოლმა მითხრა, რომ არ გამოვაო, თუ ეგეთი რაღაც არ მოხდა და იმედი არ მოხდება ღმერთმა ქნას, მე ამ თვეში უნდა ავიდე აი აქ ყინვარწვერზე 5054 მეტრი. ჩემი ოცნება იყო ერთ-ერთი უდიდესი ოცნება, რომ ოდესმე სულ იყავი მათ სადაც დავიდოდი. ასე რომ გავიხედებოდი და დავინახავდი ხოლმე, სულ მინდოდა რა. აი სულ მინდოდა. ღმერთმა ქნას ეგ ოცნება ახდეს. შვიდობით ავიდეთ და შვიდობით ჩამოვიდეთ. მაგასინაც გაგაგებინებთ. უბრალოდ თავარი არაფერი შეიცვალოს ცუდად რა. დანარჩენი ყველაფერი გადაწყვეტილია და მზად არის. ერთადერთი რასაც ველოდები, ეგ არის თარიღი გავიგო ამინდის თემაში. წარმოიდგინეთ რა მაგარი ვიდეო გელოდებათ აი იქიდან. წუხარ იყო მეგობრებო, ძალიან მაგარი წვიმა რა. ვიდეო რო გავწყვიტე, უკვე რო დასაძინებლად მომემზადე და რამე, მერეც კიდე დიდი ხანი წვიმდა. ფაქტობრივად მთელი ღამე წვიმდა, ალბათ გამთენისკენ ავდექი კიდეც. მაგ დროსაც წვიმდა რა. აი მთელი ღამე უკვე ცოტა მსუბუქად წვიმდა, მაგრამ მანამდე ძალიან მაგრა დაუშვა. მაგარი იყო. კარავიც იდეალურად გამომადგა. კარავი შეგიძლიათ შეიძინოთ ქემშიერში 630 ლარიღის თუ სწორად მახსოვს, კი, სწორად მახსოვს. სულ ასე მიწევს მე ბიჭებო, სულ რა. მეგობრებო, აი დილას რო გამეღვიძება, რა დროც გინდა იყოს, თუ გამეღვიძა, წოლა აღარ შემიძლია. როგორც ლაშქრობებზე, ისევე სახში და ისევე სადმე თუ ვარ სიტყვაზე. ავდგები ხოლმე მე ეგრე და დავდივარ დებილივით მარტო, იმიტომ რომ ყველას მაინც ძინავს. აუ, აქედან მე მაგიჟებს ყინვარწვერი. როგორ პრიალებს ნახეთ. იმედია როცა ავალ, ეგეთი ამინდი იქნება რა, იმიტომ რომ შეხედეთ, აი სულ ყველაფერს დავინახავ იქიდან. ჩანდაბას იყოს ნისლი, მაგრამ ასეთი მირჩევნია მაინც. გამოჩნდა უკვე აქეთ სხვა მთები, იქით უკვე სვანეთის მთების გამოჩნდა. აქედან არის ეს საოცარი ხედი. აბა მეგობრებო, ვინ იცის ეს რა არის? აი 6 ფეხი აქვს. ოღონდ მომავალი რაღაც არის რა. ახლაც არის უკვე, მაგრამ ახლა ვერცნობთ. კაი, ერთი ვარიანტიც გაქვთ, მითხარით და თუ არა და ვიტყვი. გურო. არ ვიცი რა, გითხარი ყველა. ნოდარ შენ? არც მე. ჭიამაია. ეს გახდება ჭიამაია. წადი ჭიამაია, წადი. ჯერ არის ფრენა. კვერცხის დროა უკვე. თითქმის 11 საათია. ახლა გამოვივიდა მზე და ვითამაშებთ ფრიზბით. დამუღამებული ვიცერ დაიჭერს გეია. ოღონდ იქით გეუბნა დავით. ოღონდ ჩვენთან თუ წამოვა მადრი როგორი შიში ტიჭეს. ამინდა გეი ვიყო. გეი.
უკვე სოციალურ. სადუში. აუწია. აი ხომ მეთქია თამაში. დაიპო, აბა, დაიჭი, შეჯამა. დაბლამი აქვს შენგან. ვა! ეგრე ვითამაში. აბა, აქეთ დაუშვი. მეგობრებო, ახლა წავალთ სახლში. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი და დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. აბა მაგრად, თქვენ უყურებთ BBR Wilds. ანუ ყურავდით BBR Wilds მომავალ შეხვედრამდე. აბა მაგრად, თქვენ უყურებთ BBR Wilds.